დან დარან დარან დარამ. Hi guys. მეგობრებო, ძალიან დიდი ხანია უკვე ვიდეო მარტო ანუ მოკლედ ძალიან ხანი ვიდეოს ვიღებ მარტო და რომ მწუხაროდ მე მწინის რომ არავინ არ ესწრება ჩემ ვიდეოებში, მაგრამ ბარც ბარბარე დაესწრო დღევანდელ ჩვენ ვიდეოში სამწუხაროდ, ამიტომაც მომიწია მარტო გადაღება ვიდეოსი. მოკლედ, როცა ვუყურებ სხვა რობლოქსერ ტიქტოკერებს, მაგრამ მე ვარ იუთუბერი, რატომღაც ვხვდები, რომ YouTube-ზე იმდენად არა მაქვს აქტივი, როგორც ადრე მქონდა TikTok-ზე. თანაც ადრე კარგად ვიცოდი მონტაჟი, ახლა კიდე YouTube-ზე სულ სხვანაირად არის და ამის გამო მე ვიდეოებს ვეღარ ვამონტაჟებ. შესაბამისად, მეგობრებო, გადავწყვიტე, რომ ვაიმე ვიდეოები გადავიღო ხარისხიანად, თოგონთ თუ გამომივიდა ხარისხიანად და უფრო მეტად გამომდის ცუდი ხარისხი, იმიტომ რომ არის ხმაური, Roblox-ი, ანუ Roblox-ი თანაც მიჭედავს ხოლმე, აქტივიც არ მაქვს და ეს ყველაფერი მიშლის ხელს. მაგრამ აუცილებლად გამოვასწორებ, როცა მომინდება გამოსწორება. კი მინდა ახლა გამოსწორება, მაგრამ თავადაც არ არის მასე ადგილი, რომ გამოვასწორო ეს ყველაფერი. და ეს ბოინა-გალავა ვიდეოები რომ არის და ხმები არ შეიმჩნიოთ, იმიტომ რომ არა ვარ მარტო სახლში და გარს მყავს სტუმრები. ასევე მინდა გითხრათ ახალი ამბავი. Roblox-ზე გუშინ მინდა ვითამაშე ერთი თამაში, სადაც შემიძლია მესამე დღეზე ავიღო საჩუქარი, ანუ თმები უფასოდ. მაგ თამაშის სახელს აუცილებლად დავაწერ რომელიღაცა ვიდეოში, ოღონდ ზუსტად რომელში ეგ არ ვიცი, იმიტომ რომ მეც მინდა ეგ თმა. ხო და თუ მომცემს, მაშინ დავდებ ვიდეოს, სადაც მართლა მაგდავს და განახებთ. მაგრამ მეგობრებო, მე მინდა ძალიან 11 გამომწერი, ანუ 10 გამომწერი მხოლოდ, კაით რა. 10 გამომწერი ძალიან ცოტა არის. ამიტომაც მალე დაველოდებით 13 გამომწერს და რაღაცა უნდა გავაკეთო, თუ მე მეყოლება 13 გამომწერი და ამაზე უკვე ვარ შეპირებული. მეგობრებო, გთხოვთ, რომ გამოიწეროთ არხი და თუ არ გინდათ გამომიწეროთ, მითხარით რას ვაკეთებ არასწორად, რომ გამოვასწორო და მერე თქვენი მოწონებები მივიღო. მაგრამ ალბათ უმეტესობა ან დამიწერს, ან თუ ვინმე რამეს დამიწერს, ეს იქნება რომ ვიღებთ ცუდი ხარისხის ვიდეოებს. რა თქმა უნდა, ვიცი რომ ვიღებთ, მაგრამ გამოვასწორებ, როგორც უკვე გითხარით და გთხოვთ ეხლა რაღაცას. მეგობრებო, მოკლედ ძალიან დიდი თხოვნა არის ჩემი. აი, იქიდან ჩამოვარდი მეგობრებო. ძალიან დიდი თხოვნაა და უმეტესად ეს თხოვნა ყოველ დღე ისმის, მაგრამ როცა ვიდეოებს ვდებ, მარტო მაგას ვიძახი, რომ ჩემი არხი გამოიწეროთ, მაგრამ როგორც ვხედავ, არა. ამიტომაც მეგობრებო, ამ 10 ადამიანს ვთხოვ, რომ გამომიწეროთ ვინმე თქვენი მეგობრის ტელეფონით, ან თუ არა და თქვენი დედების ან მშობლების ტელეფონით. ეს ადვილი არის. მაგრამ ზოგიერთი ადამიანისთვის ესეც რთულია. და მე უბრალოდ გთხოვთ, რომ ეს გააკეთოთ. და მოკლედ ახლა რასაც ვიტყვი, არ ვიცი ვის მოეწონება, მაგრამ ვის არა. შეიძლება ბარბარესთან ვიდეოები აღარ გადავიღო და გარკვეული მიზეზის გამო, იმიტომ რომ ეს რამდენიმე ხანი იყო დასვენებები. ხვალე იწყება სკოლა და მოკლედ 1000 რაღაცა, მაგრამ სახლში რომ მოვა რატომ არ გადავიღებ ვიდეოს მასთან? იმიტომ რომ მოკლედ ახლა მოგიყვებით. ზუსტად იმ ადამიანის სახელს არ ვიტყვი, ვინც მაგას ბარბარეს ძალიან ბევრი ადამიანი აკოპირებს და ხო და ეხლა რას გეტყვით, ვაიმე. მოკლედ რაღაცა გეტყვით, ბოლომდე ისტორიას არ მოვუყვები, მაგრამ მასე ნამდვილად არის, იმიტომ ხო, რაც შეიძლება მოხდეს, მოხდეს, და ეგ უკვე გარდაუვალია. მოკლედ, პირველ რიგში ბარბარეს ყავს ნათესავი, რომელიც არის ბავშვი, ოღონდ არ ვიტყვით ახლა, იმიტომ რომ შეიძლება თუ ვიდეოს ნახავს, მიხვდება თუ თვითონაც. ნატალიზე იძახის, მე რაღაცებს ვჭორაობ, მაგრამ პირიქით რომ ნატალი ჩემზე რაღაცებს ჭორაობს. რა თქმა უნდა, მე მყის, იმიტომ რომ ნატალი არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მეგობარი. ნუ მარტო ნატალი მყავ მეგობრად საყვარელი. და ამიტომაც ძალიან მეწყინება თუ მართლა არია რომ აღმოჩნდება ბოლოს. ამას მეუბნება რომ უბრალოდ ჭორაობს ჩემზე, ძალიან ცუდ რაღაცებს მეუბნება, რასაც ვითომ ჭორაობს ჩემზე ნატალი. და ამ საქმეში, როგორც ვხედავ, არის თუილი, რადგან ის ადამიანი ჩვენთან ერთად, ანუ მე და ნატალი რო ვლაპარაკობდით, ჩავთვე და ხმოვანა მოიღო, იმიტომ რომ იტყუებოდა და ვაუ, ეს ძალიან კარგია, ხო, რადგან ადამიანს, ესე იგი ბარბარეს და იმ ადამიანს ქონდათ ჩემი აზრით და ნატალის აზრითაც დაგეგმილი გეგმა, რომ მე და ნატალი მეგობრები აღარ ვყოფილიყავით და არასდროს, ამიტომაც გვიგეგმებოდნენ მაგეთ რაღაცას. ჩემი აზრით ბარბარეს ეგ არ უნდოდა გაეკეთებინა, მაგრამ რახან ის და ადამიანი და ბარბარე არიან ნათესავები, მაგრე მოხდა. და ხო, მაგრამ ბარბარეს ხელი ცურევია რაღაცაში, ხო, ნამდვილად. თორე ბავშვია, ძალიან პატარა, სხვა შორის ბარბარეს პატარა არის ის და ერთი ხელის მოსმენით ვერ დაარწმუნებდა. შესაბამისად, ეგეთი რაღაცა ხდება, რომ უეჭველი ბარბარეს ხელი ოდნავ ურევია. ხო, მეც უკვე ვეღარ გავაგრძელებ, ამიტომაც მეგობრებო, იცოდეთ, რომ შეიძლება ბარბარესთან ერთობი აღარ გადავიღო. და ხო, მაინც რა. არა და ვინ ათივე გამომწერი, ვინც მყავს ერთ-ერთი ფავორიტი, ნუ ძალიან გიყვარს ბარბარე რა თქვენ, ჩემზე მეტადაც სხვათა შორის ხო და ხალხო, ნუ ბარბარე მაგეთ რაღაცებს აკეთებს და ხო. მაგეთ რაღაცებს აკეთებს და თუ გიყვართ, ანუ აღარ გადავიღებ შეიძლება ვიდეოებს და მაგას ვამბობ. და ეხლა ვიღაცა დაწერს კომენტარებში, მოკლედ არავინ არ მიწერს კომენტარებს, მაგრამ შეიძლება ვინმე დაწეროს და გამიხარდეს, რომ გავიგეთ, გაგების დონეზე გავიგეთ. ანუ ხალხო კომენტარების დატოვება მინდა, იქ ხო აქ ნახვები რა და თუ არ დამილაიქებთ კომენტარი მაინც დატოვეთ, იმიტომ რომ კომენტარი უფრო მიხარია ვიდრე ლაიქი. ხო. და სხვათა შორის თუ ვინმე დამიწერს, ძალიან გამიხარდება და დამიწერეთ. რა თამაშები გადავიღო, უკვე ძალიან ბევრი გითხარით, მაგრამ მგონი არ ვიცი ტარდებს, იმიტომ რომ ამ დროს რო დავდებ, მე უნდა გადავიღო ვიდეო, სადაც განახებთ არხზე რა ხდება, ანუ ჩემ არხზე და რა ვიდეოები დაიდება მომავალში და რა მოხდება საერთოდ. მეგობრებო, ახლა უკვე გავიდა 7 წუთი, რაც ამ ვიდეოს ვიღებ და შეიძლება, ნუ საერთოდ ტელე ხა ტელე, რა ტელე? შეიძლება ვიდეო რო ვეღარ დავდო, იმიტომ რომ ის არის რა, ანუ დიდი ხანი 1 4 საათი და 3 საათი არ შეიძლება და არც 12 წუთი და მე აქ 7 წუთია ვიღებ ვიდეოს და ვეცდები 10 წუთი რომ მაინც გადავიღო ვიდეო, მაგრამ 8 წუთი უფრო კაია, ან და 9 წუთი, იმიტომ რომ მერე ვიდეო შეიძლება არ დაიდოს. მოდი ახლა კიდე გემშვიდობებით და ამ ვიდეოს მეორე ნაწილი ექნება..